Patriotism, ალბათ პირველ რიგში არის ქვეყნის და სამშობლო სიყვარული. Შემდეგ უკვე ბრძოლა ამ ქვეყნის განვითარებისთვის და უკეთესი მომავლისთვის. Მაგრამ მაინც მიუხედავად იმისა, რომ 21-ე საუკუნეა, მაინც ყველაზე დიდი პატრიოტიზმი არის თავგანწირვა შენი სამშობლოსთვის, რომელიც მაინც გვიწევს ამ დროშიც. ჩემთვის პატრიოტიზმი არის სწორედ ეს, როდესაც ადამიანები იზეაზრებენ თუ სად იწყება, სად მთავრდება მათი უფლებები და რაც მთავარია პატრიოტიზმი ეს არის ქვეყნის სიყვარულთან ერთად საზოგადოების, ინდივიდის როლის გააზრება იმავე საზოგადოებაში და სახელმწიფოში, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ. Patriotism-ი ჩემთვის არის გრძნობა, რომელიც ადამიანს აკავშირებს თავის ქვეყანასთან. Მე პირადად მახსენებს ხოლმე, რომ თუ საზღვარგარეთ წავალ განათლების მისაღებად, აუცილებლად დავბრუნდე და ვიზრუნო ჩემ ქვეყანაზე. Patriotism-ი ფიქრობ, შეიძლება გამოიხატებოდეს საქმის კარგად გაკეთებაში, იმიტომ რომ საქართველოს და ზოგადად ყველა ქვეყანას ჭირდება მოქალაქეები, რომლებიც პირნათლად და კეთილსინისიერად ასრულებენ თავიანთ საქმეს და ეს არის შემდეგ უკვე ქვეყნის რაღაც განვითარების საწინდარი. ამიტომ გონია, რომ თუ შენ საქმეს აკეთებ კარგად, პროფესიონალურად, ხარ პატრიოტი. ტრადიციული ღირებულებები არის საუკუნეების განმავლობაში ჩამოყალიბებული წესჩვეულებები, რომლებსაც იცავენ ადამიანები, უფრთხილდებიან ეს ერის იდენტობასაც განსაზღვრავს ერთგვარად და შეიძლება რაღაც დროის შემდეგ გადაფასება იყოს საჭირო. რაღაცნაირად ეს ტერმინი იძლევა ინტერპრეტირების საშუალებას, იმიტომ რომ ვიღაცისთვის ტრადიციული ღირებულებებით ხშირად ხდება ძალადობის შეფარვა, ძალადობის წახალისება. ტრადიციული ღირებულება არავითარ შემთხვევაში არ არის ძალადობა, არავითარ შემთხვევაში არ არის სხვის უფლებების შელახვა პირიქით. ტრადიციული ღირებულებები არის ის, როდესაც ჩვენ ვსწავლობთ და ჩვენ ვეხმარებით საზოგადოებას, რომ ერთად მივაღწიო და ერთად ავაშენოთ იმგვარი გარემო, სადაც ყველა ადამიანი იქნება დაცული და მათი უფლებები იქნება აღიარებული. ტრადიციული ღირებულებები მგონია, რომ რაღაცნაირად ძალიან დიდი აბსურდია და რაღაცა ძალიან გაუფასურებული ღირებულებებია, რომლის სახელითაც რაღაცებს აკეთებენ, რაც საერთოდ აცდენილია იმ რეალურად იმ ღირებულებებთან, რაც გვაქვს და რისიც გვწამს. აი მაგალითად, ახლა ქართველებზე ყველაზე ბრძუმთავრის ღირებულებად თვლიან სტუმართმოყვარეობას. თუმცა აი რაღაც რუს ტურისტებს რო სტუმართმოყვარეობით ხვდებით და იქ რაღაც საჭმელს უმზადებთ და ხაჭაპურს უკეთებთ, საერთოდ არ მგონია იმ ტრადიციულ ღირებულებებთან ახლოსაც კი. ჩემი აზრით, უკრაინაში ომის დაწყების ერთადერთი მიზეზი არის რუსეთი და ვლადიმერ პუტინი. Და არანაირი რაღაც ადეკვატური და ლოგიკური მიზეზი არ არსებობს, რის გამოც შეიძლება რომ ამ დროში ერთი სახელმწიფო მეორეს თავს დაესხას. უკრაინაში ომის დაწყების მიზეზი მარტივად რო ვთქვათ, არის რუსეთის იმპერიალისტური პოლიტიკა და რუსეთის აგრესია უკრაინის დასავლურ კურსზე. რუსეთს სურდა რომ გამოემშღავნებინა თავისი იმპერიალისტური ხედვები და რაც თავარია პუტინი ამას არც მალავდა რომ მას სურდა და მისი მთავარი მიზანი იყო რომ აღედგინა საბჭოთა კავშირი და ეს მისი მთავარი мотиваცია იყო. თუმცა უკრაინელი გმირებისა და უკრაინელი მოქალაქეების გამბედაობამ დაამტკიცა რომ რუსეთის ნებისმიერ მიზანს რომელიც შეიძლება მას ჰქონდეს განვითარების საშუალება არ აქვს და რაც თავარია ვერავითარ შემთხვევაში ვერ მოიპოვებს წინსვლას თუ ადამიანები იქნებიან ერთად და ერთობლივად შეებრძოლებიან მტერს. ჩვენი ღირებულებითი არჩევანი არის ევროპა და რაც მთავარია ჩვენი ისტორიული არჩევანის არის ევროპა. იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ გვსურს მშვიდობა, თავისუფლება, თანასწორობა, ტოლერანტობა და სწორედ ამ ღირებულებების გაერთიანება და თავმოყრა არის ევროპა. ჩვენთვის სტუდენტებისთვის ეს არის უკეთესი სასწავლო გარემო, უფრო მეტი გაცვლითი პროგრამა და რაც მთავარია ეს არის გარემო, სადაც არ არსებობს ჩაგვრელი, არ არსებობს რა თქმა უნდა მოძალადე და სადაც განსხვავებული აზრის პატივისცემა და ზოგადად განსხვავებული ინდივიდის პატივისცემა არის მიღებული და განსხვავებულ ადამიანებს შეუძლიათ ერთად ჰარმონიული თანაცხოვრება. Მე აღმოჩენილი ევროპას, იმიტომ რომ ჩემთან და ჩემს თაობასთან მგონია რომ ახლოს არის ევროპული ღირებულებები, თავისუფლება, მრავალფეროვნება, გამოხატვა და ცხოვრების ხარისხი, ეკოლოგია თუნდაც. ევროპა რა თქმა უნდა. ერთადერთი სწორი პასუხი ამ კითხვაზე არის ევროპა და
აი შემიძლია უამრავ მიზეზს ჩავთვალო რატომ. ევროპა გვაძლევს უამრავ შესაძლებლობებს. შესაძლებლობებს იმისთვის, რომ განვითარდეთ, როგორც პიროვნულად, როგორც კარიერულად და უბრალოდ, ანუ მომავალში რომ უკეთესი ცხოვრებით ვიცხოვროთ. Ყარაბაღის კონფლიქტი მიმდინარეობს ყარაბაღის ტერიტორიაზე სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, რომელიც არის საზღვარზე ამ ორი ქვეყნის. როგორც ვიცი, აზერბაიჯანის ტერიტორია ყარაბაღი. Თუმცა მე მგონი სომხები ცხოვრობენ და სომხეთმა დაიწყო, ანუ ვინ არის უფრო დაჩაგრული ზუსტად ვერ გეტყვით. Თუმცა ვიცი, რომ ძალიან ბევრი წელია უკვე ეს კონფლიქტი მიმდინარეობს და თითქოს ჩაწყნარებულია სიტუაცია, მაგრამ რაღაც მომენტებში უფრო მძაფრდება. ჩემი ინფორმაციით და ზოგადად თუ დავეყნობით მათ შორის საერთაშორისო სამართლის პრინციპებს, ეს ტერიტორია ეკუთვნის აზერბაიჯანს და ეს არის აზერბაიჯანის ტერიტორია დაღიარებული. ვიცი, რომ ეს არის დიდი ხნის გადაუჭრელი პრობლემა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, ტერიტორიული კონფლიქტი, რომელიც ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროიდან დაიწყო და ორჯერ განსაკუთრებულად დაიძაბა სიტუაცია ყარაბაღის ორი ომი არსებობს, როგორც ვიცი, ბოლო პერიოდში როგორც მე მაქვს ინფორმაცია, აზერბაიჯანმა მოიპოვა უფრო უპირატესობა და სომხეთს მოუწია რაღაც პოზიციების დათმობა. სომხებზე მახსენდება, რომ ყავთ ძალიან დიდი მრავალრიცხოვანი დიასპორა სოფლიოს სხვა სხვა ქვეყნებში და ეს ჩემეთ იმას მეტყოლებს, რომ ამერის წარმომადგენლები მუდამ ხარს უჭერენ ერთმანეთს, ხარში უგანან გამტანები არიან. აზერბაიჯანზე მახსენდება მის არქიტექტურა, ლამაზი შენობები, თუნდაც ბაქოში და ფაქტი, რომ აზერბაიჯანის ბაქოს აეროპორტს აქვს ალიავის ხელმოწერის ფორმა. Სანამ შეხება მექნებოდა უშუალოდ სომხ და აზერბაიჯანელ ახალგაზრდებთან მათ შორის, ყოველთვის ჰქონდა ესეთ წარმოდგენა, რომ რაღაცნაირად ისინი იყვნენ შემგუებლურ დამოკიდებულებაში, ეგუებოდნენ არსებულ პოლიტიკას, არსებულ პოლიტიკურ სიტუაციას და რაღაცნაირად არ უჩნებოდა პროტესტი, რომელიც ჩვენში ზოგადად ქართულ საზოგადოებაში და ქართულ ახალგაზრდებში ძალიან მრავლად არის. თუმცა, როდესაც უშუალოდ სხვადასხვა ერასმუსის პროექტით მათ შორის მათთან ურთიერთობა დავამყარე, მივხვდი, რომ რეალურად ჩემი ეს წარმოდგენები მცდარი აღმოჩნდა. განმასხვავებელი თვისება რაც არის, არის მაინც ჩვენ უფრო მეტად ვართ მკაფიო ჩვენს პოზიციაში და შეგვიძლია რომ არ შეგვეშინდეს, არ დავნებდეთ. სომხებზე და აზერბაიჯანელებზე ძალიან ბევრი სტერიოტიპია გავრცელებული ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს გამომდინარე ამ სტერიოტიპებიდან გვექნება წარმოდგენა მათზე. სომხებს ხშირად აბრალებენ, ასე ვთქვათ, რაღაც აფერისტობას, ჩვენი კულტურის ნაწილების მისაკუთრებას, თუმცა აი ახალგაზრდა თაობა ვინც არის, მათ ხშირად გამოუთქვამთ პროტესტი ამ სტერიოტიპების მიმართ. მახსენდება ერთი ფაქტი, რომელიც საკმაოდ ნეგატიურად მახსოვს. სომხები გვიმტკიცებდნენ, რომ აჭარის ტერიტორია არის თურქეთის და არა საქართველოს და მაშინ პატარა ვიყავი სადღაც 15 წლის და ძალიან დიდი კამათი მოგვივიდა ამ თემასთან დაკავშირებით და მაქინა გამომდინარე ძალიან ნეგატიური დამოკიდებულება შემექნა სომხებზე მაგდღის მერე. სომხებს შეხვედრილი ვარ საფრანგეთში, ჩვენ ბანაკში ვიყავით ერთად ორი კვირის განმავლობაში და იქ დავმეგობრდით, საერთაშორისო ბანაკი იყო 7 ქვეყნიდან იყვნენ წარმომადგენლები, თუმცა ჩვენ და სომხები, ანუ ქართველები და სომხები განსაკუთრებულად დავმეგობრდით, იმიტომ რომ ერთი რეგიონის ხალხი ვიყავით, ყველაზე ბევრი მსგავსება ქონდა ერთმანეთთან და ლილითი ვაჰე და ლია ეხლა შემეგობრები არიან. სულ ბოლოს შეხვედრა მქონდა ერასმუსის პროექტით, სომხეთში ვიყავი და სომეხ ახალგაზრდებთან. შედგებოდა ფორმალური და არაფორმალური ხასიათის შეხვედრებისგან. ფორმალური ხასიათი ძირითადად მოიცავდა ტრენინგებს, რომელიც ეხებოდა სამოქალაქო აქტივის სამოდროულად თანასწორობასა და ტოლერანტულ ღირებულებებს და სოციალურ კაპიტალს და სწორედაც მეორე ნაწილი იყო ფორმალური გარემო, სადაც უფრო მეტად შეგვეძლო აი ეს დაახლოების ნაწილი, სადაც ალბათ ყველაზე მეტად ბუნებრივები ვიყავი. დღემდე მეგობრობ და თავარი არის ის, რომ ჩვენ გვაქვს საუბარი ყველა თემაზე, მათ შორის პოლიტიკური თემებიდან დაწყებული, კულტურული თემებით დამთავრებული, მუსიკის რომელ ჟანრს უსმენ.
წერალთა სახლში ძალიან ბევრჯერ ვარ ნამყოფი და პატარა ასაკიდან ძალიან ხშირად დავდიოდი რაღაც წიგნების პრეზენტაციებზე, საჯარო ლექციებზე და ერთი ინტერიერი და ექსტერიერი მომწონს ძალიან. მერე კიდე აქ ვიღებდი ისეთ ინფორმაციას, რამაც მერე ჩემი პიროვნების ფორმირებაზე ასე თუ ისე გავლენა მოახდინა. Და რამაც ჩამომიყალიბა ჩემი ინტერესის სფეროები. ეს არის ადგილი, სადაც ალბათ 14 წლიდან მდგავარ, იმიტომ რომ პირველი აქცია, როდესაც მე ქუჩაში გამოვედი და აი ამ ადგილას მოვედი, ვიყავი 14 წლის, გამოვიპარე, ჩამოვედი თბილისში და პირველი პროტესტი გამოხვატე სწორედ ამ ადგილას. ბებიას თხოვებული რომ წამოსულიყავი აქციაზე. შემამშობლებმაც არიცონდნენ, მგონი ვართ რომ რაღაცა ტრენინგზე ვარ და ამ დროს ხედავენ საკუთარშივეს აქციაზე და მაშინ ვიგზენი პირველად ზალა სწორედ ამ ადგილის, როდესაც 14 წლის ბიჭმა გამოხატა ჩემი დამოკიდებულება. სწავლობ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში საერთაშორისო ურთიერთობებზე და მას შემდეგაც სტუდენტი გავხდი, შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მეტ დროს აქვატარებ, ხან ლექციებზე, ხან ბიბლიოთეკაში და ძვირფასია ჩემთვის ეს ადგილი, რაღაც განათლებასთან, მეგობრობასთან და სოციალურ აქტივობებთან ასოცირდება.